საბოლოოდ დამშვიდობებით თქვენს მეორე ნახევარს ან პარტნიორს ან შეყვარებულს, რომელიც თქვენ გამყოფებდათ წლების მანძილზე ძალიან ისეთ ტოქსიკურ ურთიერთობაში. აქ შესაძლოა საჯარო გაშლა ცხადია და ვეცდები ვიყო ძალიან ზოგადი. აქ შესაძლოა ან შესაძლოა ოქტომბრის თვეში თქვენ თვითონ დაამარცხოთ ადიქციები, იცით? თქვენ თავად დაამარცხოთ რაღაცაზე დამოკიდებულება. შეიძლება იყოს ნივთიერებაზე დამოკიდებულება, ან ალკოჰოლზე დამოკიდებულება, ან თამაშზე დამოკიდებულება, გააჩნია, ან ადამიანზე დამოკიდებულება, ნებისმიერი ტიპის დამოკიდებულება. ნებისმიერი ტიპის დამოკიდებულება შესაძლოა დაამარცხოთ. ყოველ შემთხვევაში უკვე იცით. უკვე იცით როგორ დაამარცხოთ. და როდესაც იღებ ამ პრობლემას და ანალიზებ და იცი, ეს უკვე დამერწმუნეთ და დამეთანხმებით ალბათ, რომ საქმის ნახევარია. ცოდნა და აღიარება, პრობლემის აღიარება, ის არის უკვე საქმის ნახევარი. ასე რომ, ძვირფასო მორიელებო, წარმატებებს გისურვებთ ოქტომბრის თვეში თქვენი თავის განკურნების პროცესში, ან თქვენი ურთიერთობის, იმიტომ რომ თანადამოკიდებულებაშიც შესაძლოა იყოთ, თქვა თქვენი პარტნიორი იყოს, თქვა რაღაცაზე ნივთიერებაზე დამოკიდებული ან გარკვეული ადიქციის მქონე ან ავადმყოფობის, ხო, გარკვეული ავადმყოფობა შეიძლება ჰქონდეს მას და ოქტომბრის თვეში თქვენ იწყებთ ნაბიჯებს დგავთ ამ პრობლემის აღიარების, თუ მანამდე ამას თვალს ვერ უსწორებდით, ოქტომბრიდან უკვე გადადგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს.